მოგესალმებით მეგობრებო. მე ლეონ ქერდიყოშვილი ვარ. ეს კი კრივის სამყაროს მორიგი გადაცემაა. დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავს. ეს არის ახალგაზრდული ნაკრების წევრი ნიკიტა ბარამიძე, რომელიც სულ ახლახანს დაბრუნდა სერბეთიდან, სადაც ჩატარდა ოქროს ხელთათმანის ძალიან ტრადიციული ტურნირის 42-ე გათამაშება. ამ ჩემპიონატზე, ამ ტურნირზე ნიკიტამ ძალიან კარგი შედეგი აჩვენა, ჩაატარა ძალიან კარგი ბრძოლები, მოიპოვა ბრინჯაოს მედალი და დღეს ჩვენი სტუმარია. სხვა ყველაფერს კი თავად მოგვიყვება უკვე აი ამ ტურნირის და სხვა ბევრი ძალიან საინტერესო მისი კარიერის შესახებ. მოგესალმები ნიკიტა. მოგესალმები. მადლობა პირველ რიგში, რომ სულ ახლახანს დასრულებული ჩემპიონატის შემდეგ მოიცალე, გვეწვიე სტუდიაში და მოდი ჩვენ საუბარი სწორედ აი ამ ჩემპიონატით დავიწყოთ. როგორ შეაფასებ აი ამ ჩემპიონატს? პირადად შენ ამ ბრძოლების მერე როგორ გრძნობ თავს? ხო არ გამოყვა რაიმე ტრავმა, ან რაიმე შეფერხება ხო არ იყო და შეაფასე ჩემპიონატზე შენი ასპარესო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რაც თავარია ჩავატარეთ ურთაბრძოლები, ეს იყო თავარი. ეს არის ჩვენი მიზანი, რადგან წინ გვაქვს სოფლიო ჩემპიონატი, სადაც უნდა გავაკეთოთ შედეგი კარგი ყველამ. და რა ვიცი რა, ტრავმა არავის არ გვაქვს, ღმერთს მადლობა და რა ვიცი, მივდივარ წინ. რაც თავარია, ხო, ეს ტრავმა რო არ გაქვს, ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ არის ხომ ამ ტურნირებზე და იყო იქ ლევან დემუროვა მაგალითად არ გავედიო, იმიტომ რომ ტრავმა არ გამიძეზებოდა. თუმცა თქვენ შემთხვევაში და შენ შემთხვევაში ეს ასე არისო, უშუალოდ და კარგი მოსამზადებელი ეტაპია ეს ტურნირი, ასე ვთქვათ, მსოფლიო ჩემპიონატის, რომელიც იგეგმება ოქტომბერში, რამდენიცაც ვიცი. პირადად შენ უშუალოდ შენ ბრძოლას როგორ ბრძოლებს, როგორ შეაფასებ, რამდენი ბრძოლა ჩაატარე, ვისთან ჩაატარე და როგორი, იმიტომ რომ ჩვენ არ მოგვეც საშუალება რომ ლაივში გვენახა, მოკლედ ეს ბრძოლები, როგორ წარიმართა დაპირისპირებები რო გითხრა? მე ჩავატარე სამი ორთაბრძოლა. პირველ ორთაბრძოლაში შევხვდი რუმინელ მოკრივეს, რომელიც დავამარცხე. ის ძლიერი მეტოქე იყო, მაგრამ რავი, ტექნიკით და სისწრაფით დავამარცხე. მეორე ბრძოლაში შევხვდა ბოსნიელი მოკრივე, ბოსნია ჰერცეგოვინა. რავი, ის დავამარცხე და მესამე ბრძოლაში ბელარუსმა მოკრივე მაჯობა. და დავამარცხე აი მე. შენი ბრძოლების რაღაც ჰაილაიტები გარკვეული მე ნახე. აშკარად გამოირჩევი და დახვეწილი გაქვს კიდევ უფრო მეტად აი ეს ტექნიკური ასპექტები. შენ თო როგორ შეაფასებ საკუთარ თავს, ანუ რა არის შენი პლუსი, რაში ხარ უფრო ძლიერი და რაში ისურვებდი რომ კიდე მოგემატებილა და განვითარებულიყავი? რავი, ჩემი მე ვფიქრობ რომ ჩემი ტექნიკური მხარე არის, ანუ ტექნიკა არის ჩემი მთავარი მხარე. და მუშაობ სულ ტექნიკაზე და რავი, მინდა რომ ისევ დავხვეწო და უფრო განვითარდე რა ტექნიკის. ნიკიტა, მე მაინტერესებს, მე ვხედავ და გიყურებ ზოგადად აი ამ ახალი თაობის მოკრივეებს და არა მხოლოდ ის რომ ინდივიდუალურად ძალიან კარგები ხართ, ძალიან მონდომებულები და მოტივირებულები, ხედავ იგივე სოციალურ ქსელებიდანაც ადვილი შესამჩნევია ეს რომ ერთმანეთთანაც ძალიან კარგი დამოკიდებულება, კარგი ურთიერთობა გაქვთ. თუნდაც ნაკრების ბიჭებს, თუნდაც იგივე შენს კონკურენტებს, იმიტომ რომ კონკურენცია იქაც არის. ზოგადად შენ თვითონ რო მითხრა, როგორ სიტუაცია ნაკრებში, როგორ ურთიერთ დამოკიდებულებებია, თუნდაც იგივე მწვრთნელთან მიმართებაში, მწვრთნელს და თქვენ შორის როგორი დამოკიდებულება ნაკრებში, ბატონი თემურუჩიგავა ახალგაზრდული ნაკრების მთავარი მწვრთნელია და ის როგორ გეპყრობა თქვენ და თქვენ ერთმანეთს როგორ ეპყრობით, როგორ დამოკიდებულება გაქვთ? ნაკრები არის ერთი დიდი ოჯახი. რავი, ყველა ერთმანეთს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს, რავი, პატევის ცემა, ერთგულება, გვერდში დგომა, ეს არ გვაკლია და რავი, ეს ძალიან მომწონს, ეს მგონი არც ერთ ნაკრებს არ აქვს, როგორც ჩვენ გვაქვს. და რავი, ბატონი თემური ძალიან ერთგული და ყველაზე რავი, გამორჩეული ტრენერია ჩემი აზრით. ძალიან ის. და ჩემი აზრით, აი ზუსტად ეგ არის კიდე ერთ-ერთი წარმატების გარანტია, რომ ერთმანეთთან როცა კაი დამოკიდებულება გაქვს, კარგი ურთიერთობა გაქვს. ზოგადად ახლა აი ბიჭები მეუბნებოდნენ რომ საუბრობდით ერთად უფრო სწორად სანამ დაიწყებოდა რომ მაგალითად ახლა იქ ადრე იწყებოდა ეს ტურნირი, ცხე სიცხე იყო,
რაღაცა, მაგრამ და ნუ ახლა ცოტა ზედაწონებს არ აგვიშავდა სიგრძეში, მაგრამ სუბუქწონებს თავიდანვე უწევდათ ამ წეში, მაგრამ საკომაგოთო მაინც ყველა მივდიოდით და ერთმანეთთან აი ეს კომაგობის ის, იმიტომ რომ არიან ვიღაცეები და ყოფილა და ვიცით რომ შეიძლება არ იყოს ეს დამოკიდებულება და წავალ და დღეს არ ჩხუბობ და სასტუმროში დავრჩები და რაღაც, მაგრამ თქვენ შემთხვევაში აი აშკარად გეტყობათ რომ ძალიან ერთმანეთის გვერდში დგახართ, ერთმანეთს ძალიან ეხმარებით და მე მგონი ესეც მოგცემს ადამიანს დამატებით მოტივაციას რომ კიდევ უფრო მეტად იბრძოლო, უკეთეს შედეგი დადო და იმის მხარდაჭერა მithumetes აი ახლა გასვლითი ის რო არა საქართველოში გასაგებია გულშემატკივარი რომ ყველას ყავს ჩვენ მაგრამ როცა იქ უცხოეთში გადიხარ მithumetes კიდევ ორმა გაჩანს ეს ერთმანეთს მხარდაჭერა და ყოჩაღა ამისთვის უნდა მინდა შეგაქოთ და დარწმუნებულიო რომ აი ეს ერთად გომით კიდევ უფრო დიდ შედეგებს დადებთ. ნიკიტა, არ შეიძლება არ თქვა, ნუ გასაგებია ეს ტურნირი საკმაოდ წარმატებულად იასპარეზე პირადად ჩენს თავარი ყაკ პრაქტიკის მიღება, მაინც და ეს პრაქტიკა მიიღე. რას უნდა ველოდოთ უკვე მსოფლიო ჩემპიონატზე, რომელიც ოქტომბერში გაიმართება? მსოფლიო ჩემპიონატზე უნდა ველოდოთ რავი, ძალიან კარგ შედეგებს, რადგან ვართ ყველა ძალიან მოტივირებულები და კარგად ვემზადებით, ეს არის ჩვენი მიზანი წელს და რავი, რა, მთელი ნაკრები არის მოტივირებული. ყველა ემზადებით აი მაგ შეჯიბრისთვის და რავი, რა, დრო გაჩვენებს. თავარია თქვენ ჩადებთ თქვენ შრომას მაქსიმალურად და დანარჩენი უნდა გამოცდეს და იმედია წარმატებული იქნება ეს მსოფლიო ჩემპიონატიც პირადად შენთვის და მთლიანად ნაკრებისთვის. ნიკიტა, არ შეიძლება შენთან ვისაუბროთ გასაგებია ნაკრებში მიღწეული წარმატებები იქ თქვენთან შრომა ნაკრების წვრთნელების, მაგრამ ყველაფერი მაინც მოდის დარბაზებიდან, თქვენი კლუბებიდან, სადაც თქვენი ხვეწებით, სადაც პრაქტიკას იძენთ, სადაც იზრდებით როგორც მოკრევეები და მეორე ხვდებით ნაკრებში. ერთ-ერთი გამორჩეული დღესდღეობით საქართველოში კრივის კლუბი არის ბათუმის კრივის აკადემია, რომელიც არის მამაშენის ბატონი ლაშა ბარამიძის დაფუძნებული და როდესაც მე იქ ვიყავი თქვენს კრივის კლუბში შარშან, ეს უნდა თქვათ, რომ უმაღლესი ყველა პირობა სოფლიოში რაც შეიძლება ნახო უმაღლესი კლასის დარბაზი ბათუმში არის ეგეთი ბათუმის კრივის აკადემია საქართველოსაც არის. ყველანაირი პირობა არის. ძალიან მაგარი მწვრთნელებია, იქ ბატონი რამაზ ფალიანი, რეიმონდო ზამორა, კუბელი მწვრთნელი და სხვა დანარჩენებიც, ლაშა ჭეიშვილი, გიორგი ამაღლობელი და არ მინდა ვინმე გამორჩეს, რა მწვრთნელი ყავს საერთო ჯამში რამდენადაც ვიცი. ყველა გამორჩეული ერთი მეორზე უკეთესი. შენ თვითონ მითხარი, რამდენად მნიშვნელოვანია, როცა ასეთ გარემოში ემზადები და როგორ სიტუაცია ზოგადად თქვენ კლუბში? აი, როგორც ჩვენს ნაკრებში, დარბაზშიც იგივე სიტუაცია არის, ოჯახური პირობები არის. ჩვენს დარბაზიდან დავდივართ ხოლმე შეჯიბრებებზე. იქაც აი ეგრე გულშემატკივრობა ერთგულება, რავი. რამე არ გვაკლია ერთმანეთთან. თავარი არის აი ეს განწყობა, ხო, რაც არის დარბაზის სული, რო ვთქვათ, რაც ერთიანობაში გამოიხატება და ნამდვილად აი ამასაც ხედავ მეც თქვენში. და ძალიან კარგი მაგალითია ხოლმე ზოგადად ხვებისთვისაც და ყველამ რო შეხედოს, რომ არის აი ესეთი მაგარი კრევის კლუბები და სხვათა შორის უნდა ითქვას, რომ სწორედ აი ამ კრევის კლუბის ჩამოყალიბების შემდეგ სულ არ არის ძალიან დიდი ხნის თქვენი კრევის კლუბი, მაგრამ ერთი მეორეს მიეწყო წარმატებები თქვენი კრევის კლუბისგან და არ შეიძლება ეს არ დაინახო, არ შეაფასო და არ დააფასოს ქართული კრევის კომაგმა. აქვე უნდა ვთქვა, მე რაც შევნიშნე, ერთ-ერთი გამორჩეული არის ის, რომ თქვენ კრევის კლუბში ძალიან ხშირად ტარდება მასტერ კლასები მსოფლიოს წარმატებული გამოჩენილი მოკრივეების თუ ამ სპორტში მოღვაწე ადამიანების ჩართულობით, იგივე ძიუ იყო როგორც მახსოვს ჩამოხსული, სხვა ძალიან ბევრი. აი ეს რამდენად მნიშვნელოვანია ესეთი აქტივობები ხოლმე თქვენი განმარტებით? ჩემი აზრით ისინი ჩამოდიან რომ გაგვიზიარონ თავისი გამოცდილება, აი ახალბედა მოკრივეებს, აი ახალ თაობას მისცეს მაგალითი მოტივაცია, როდესაც ხედავს ესეთ წარმატებულ მოკრივეს, გინდება რომ შენც აი ეგეთი გახდე და რავი, ძალიან დიდი მოტივაციაა და მე ძალიან მომწონს. და კიდე ერთს დავამატებ, რა თქმა უნდა, ეხლა ეს რო ხედავ ამ ხელა მსოფლიო დონის ვარსკვლავი შენთან ჩამოდის, გიხსნის, მოტივაციასაც გაძლევს ძალიან ბევრი. შეიძლება ერთი რაღაცა მოგხვდეს ყურში, რასაც ითხვის, რომელიც მე მთელ კარიერაში გამოგადგეს შენ, იმიტომ რომ აქვს იმას ისეთი ნანახი და იმდენი გამოცდილება აქვს და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა კიდევ ერთი რამე, რითაც თქვენი დარბაზია გამორჩეული, როგორც მე უყურებ, იგივე სოციალურ ქსელებში ძალიან აქტიურად არის ხოლმე ეს ყველაფერი, არის ის, რომ მხოლოდ უცხოეთიდან კი არა, საქართველოდანაც
ძალიან ხშირად ჩამოდიან გამორჩეული ქართველი მოკრევეები, სულ ახლა ხანს ახლა ლაშაგურული იყო ჩასული, მანამდე ვინც არის გამორჩეული, ყველა თქვენ დარბაზში ასე ვთქვათ კონტაქტშია და შემოდის იქ თქვენთან ერთად, ზოგი ვარჯიშობს, ზოგი ერთობლივ ვარჯიშებზე, ზოგი მოდის იქ ბავშვებს და რო შემოვედი კიდე აი რაც ყველა ძალიან მესიამოვნა თქვენ დარბაზში, რა თქმა უნდა იქ გამოკრულია ძალიან წარმატებული მოკრევეების სურათები და ერთ-ერთი გამორჩეული ადგილზე ქართველი მოკრევეების, როგორც თანამედროვე ქართველი მოკრევეების, ქართული კრივის ლეგენდების მოყოლებული გიორგი კანდელაკიდან, რამაზ ფალიანიდან და ვლადიმერ ჭანტურია და აი ეს ყველაფერი და ეს გაძლევს, მე მგონი, აი მე რო ვიყო მაგ დარბაზში, ზუსტად ეს მომცემდა ყველაზე დიდ მოტივაციას, რომ აი ქართველმა ვინ შეძლო, ესე იგი მე შემიძლია. და მით უმეტეს იმათმა შეძლეს რა დროში და რა პირობებში და ეხლა აქვთ სრული კარტ ბლანში დღევანდელ მოკრივეებს თქვენ კრივის კლუბში არ ვეთ შედი და იوارჯიში თუ რამე გინდა მაგაზე მაგარი რა უნდა იყოს რა და მე მინდა რომ უსურო წარმატებები კიდევ ერთხელ ბათუმის კრივის აკადემიას და ვისურვო რომ აი ესეთი დონის კლუბები კიდევ ძალიან ბევრი იყოს საქართველოში. ზოგადად აი ესეც მაინტერესებს, ეხლა ხანსაც იყო ჩამოსული ყაზახეთის ნაკრები იყო თქვენ კლუბში. მე ვიცი რომ თქვენც პირადად შენც ყაზახეთში იყავი მე თქვენი კლუბის წევრებთან ერთად ერთობლივ ვარჯიშებზე. აი ეს რამდენად მნიშვნელოვანია, როგორ წაგადგებათ ხოლმე ეს ერთობლივი შეკრებები, თუნდაც უცხოურ გუნდებთან, იგივე ყაზახეთში მივლინებები, რომელსაც ეს თქვენი კლუბი გიშვებთ. მე ვიცი რომ ტურნირებზეც გაუშვებთ თქვენ კლუბს, იგივე გერმანიაში და სხვადასხვა ქვეყნებში. რამდენად მნიშვნელოვანია აი სწორედ ესეთი მიდგომა კრივისა და სპორტისა? ჩემი აზრით ერთობლივი შეკრება არის მოკრივისთვის ერთ-ერთი მთავარი რაღაცა, რადგან პირველ რიგში იცნობ შენაირ ადამიანებს, ვისაც უნდა მიაღწიონ სხვადასხვა შედეგებს, გაიცნობ რავი შენს წონებს, სხვა წონებს, როგორი ტიპები არიან უცხოელები. შეგიძლია აი ზოგადად მაგას ამბობენ ძალიან გამოცდილი მწვრთნელებიც, რომ თუ გინდა განვითარდე, უნდა ქონდეს ერთობლივი წვრთნები და უნდა შეეჯიბრო სხვას, ვისაც აქვს შენიდან განსხვავებული და თუ ეს სხვა კიდე შენზე უკეთესი იქნება, შენთვის ეს უკეთესია, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ განვითარდები და ერთ-ერთი გამორჩეული საკითხი ესეც არის ზუსტად, რომ თქვენ კლუბს აქვს იმის მონდომება, რომ აი ეს მაქსიმალურად ხელი შეუწყოს სპორტსმენებს, გაუშვას უცხოეთში, მიიღონ პრაქტიკები და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ხვალზე ძალიან დიდ შედეგებს, ძალიან დიდ კიდევ უფრო მეც მოიტანს ბათუმის კრივის აკადემიისთვის და ზოგადად ქართული კრივისთვის. ნიკიტა, მე მაინტერესებს შენგან, მე ვიცი რომ ნუ ამას შენ სულ დაინტერესებული იყო ამ ორთაბრძოლებით თავის დროზე, მაგრამ პირადად შენ რატომ გადაწყვიტე რომ კრივში გეცადა ბედი, ეს ამ სპორტში ჩართულიყავი თავიდან ბოლომდე, როგორ მოხდა ეს ყველაფერი? როგორ განვითარდი და როგორ მოხვედი დღემდე? რავი, მე კრივში ჩავერთე მამაჩემის ინიციატივით, როგორც რავი უმეტესობა მოკრივე, მაგრამ მე თვითონ დაინტერესდი, მომეწონა ეს სპორტული სახეობა, რავი გამოცადე, ვივარჯიშე, მომეწონა და რავი ვიფიქრე რომ აი ამ სპორტს გავყვები მეთქი და რავი დღემდე აქ ვარ და მოდი ხარ ქსიამონოს და რაც თავარე გამოგდის. გამოგდის და აი ერთ-ერთი შენი პლუსი ზუსტად ეს არის, რომ შეგეძლო ძალიან ბევრი რამე გაიკეთებინა ცხოვრებაში, მაგრამ რო არ გიყვარდეს, რო არ მოგწონდეს, ეს სპორტი ალბათ არ ექნებოდი ამ თემაში და მე ვხედავ შენში კიდევ ერთ ძალიან საინტერესო რაღაცას, რომ იხვეწები, აი თუნდაც წინა საქართველოს ჩემპიონატი რომ მოიგე, რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო კრივი შემოგთავაზე და მე შემდეგ ტურნირებზე, სადაც იყავი, სადაც ნახე ჰაილაითებს თუნდაც ამ ბოლო იმაზე, იმის შემდეგ კიდევ უფრო გაზრდილი ხარ. და დარწმუნებული ვარ, რომ ეს შენი შემართება კიდევ უფრო დიდ შედეგებამდე მიგიყვა. თავი არ გაჩერდე და რა ან როგორ უნდა გაჩერდე ისეთ დარბაზში ვარჯიშობ და ისეთ სიტუაციაში, მე მგონი მაგაზე არც იქნება ალბათ ლაპარაკი. თუმცა მე მაინტერესებს კრივის გარდა თუ გაქვს რაიმე სხვა ინტერესები ცხოვრებაში, თუ გაქვს ან ჰობი, ან რაღაც საქმიანობა ისეთი, რაც მოგწონს, რითიც დაკავებული ხარ თუნდაც კრივისგან თავისუფალ დროს? რავი, ენების სწავლა მიყვარდა ხოლმე, მაგრამ რავი, განსხვავებული ჰობი არ მაქვს, მარტო კრივი. და მეტი რა კიდე სამი ენა უკვე იცი და საკრივო ენა კიდე რაიც უნივერსალურია და ინტერნაციონალური და რა თქმა უნდა თვითონ კრივი, რომელიც ძალიან მაგარია და რომელშიც შენც დარწმუნებული ვარ, რომ თავიდან ბოლომდე ხარ ასე ვთქვათ გადაშვებული. თუმცა მაინტერესებს აი ყველა ჩემ მოკრივე სტუმარს უსვამ ხოლმე აი ამ კითხვას. ვიცით მოკრივეები, რომლებიც
ძირთად რინგზე ასვლა უყვართ, კრივი უყვართ და თავისთავი აი ამ საქმეში. და არიან მოკრივები, რომლებიც ზოგადად კრივის ფანები არიან, ასე ვთქვათ, რა ხდება მსოფლიო კრივში, ყოველდღიურად ეცნობიან და ასე შემდეგ. შენ შემთხვევაში როგორ არის? დაინტერესებული ხარ მსოფლიო კრივის ამბებითაც თუ ძირითადად შენ თავზე ხარ კონცენტრირებული? მე დაინტერესებული ვარ მსოფლიო კრივით, რადგან რავი, ბევრი წარმატებული მოკრივია, რომელისგან შეგიძლია ბევრი რაღაც აიღო. რავი, სხვებს შეცდომებზე ისწავლო. ხო რა, აი თუნდაც რომ უყურებ იქ ორთაბრძოლებს, იქიდანაც შეიძლება რომ საინტერესო რაღაცეები დაინახო და მე შენ პრაქტიკაში დანერგო, ხო? არის ეგეთი. თუ გყავს ვინმე ესეთ გამორჩეული ფავორიტი მოკრივე დღევანდელ კრივში, ან თუნდაც წარსული ლეგენდებიდან თუ გამორჩები ვინმეს? სამოყვარულო კრივიდან მომწონს ლაკრუზი, რავი, ის იყო და არის ლეგენდა, რავი, ორჯერ ოლიმპიური ჩემპიონი, ხუთჯერ მსოფლიო ჩემპიონი. რავი, ძალიან მომწონს მისი სტილი, ტექნიკა და ვცდილობ რომ რავი, შენც მიბაძო, მით უმეტეს რომ კუბელი მწვრთნელი ამაში დარწმუნებული ვარ, დაგეხმარება. აი ესეც მაინტერესებს, ახლა შენ ყავს თქვენ დარბაზში არის კუბელი მწვრთნელი ბატონი რეიმონდო და არის ქართველი მწვრთნელი ბატონი რამაზი. რა თქმა უნდა, ორივეს ექნება თავის განსხვავებული მიდგომებიც, თავის განსხვავებული ტაქტიკაც, წვრთნის პროცესი სხვადასხვანაირი. რამდენად მნიშვნელოვანია ეს, რომ აი სხვადასხვა სტილი კონდეს მორგებული და რამდენად შენთვის სასარგებლოა, რომ აი გიწევს სხვადასხვა მიმართულებით ვარჯიში ხოლმე? რავი, ჩემი აზრით ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მაგალითად ადიხარ ბრძოლაზე, აი მოკრივეს ეჩხუბები ერთი სტილით არ გამოვიდა, მე შეცვლის სტილს და მეორე სტილით შეიძლება მოუგო რა. აი ეგ არის ზუსტად რა. აი ორივე ასწავლის განსხვავებულ კრივს და ორივეს აი ხო ზუსტად მრავალფეროვანი ხდები უფრო მეტად და შეიძლება რომ არის კი, მე მინახავს რომ მოკრივები არიან, აქვთ რაღაცა თავისი ჩამოყალიბებული ის და ყველა მეტოქესთან გადიან ერთ და იგივე ბძოლით და ყველა მეტოქესთან როგორც არ უნდა მიდიოდეს ბძოლა, იგებს, აგებს, კარგად გამოცდილად გამო, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეუძლიათ ადაპტირება. და არიან მოკრივები, რომლებიც იწყებენ რაღაც ერთს, თუ დაინახეს რომ გამოსდით, აგრძელებენ, თუ დაინახეს რომ არ გამოსდით, ცვლიან და ამ შემთხვევაში ადაპტირდებიან იმოცემულ გარემოსთან, იმიტომ რომ შენი ყველა მეტოქე ხო ინდივიდუალურია, ის ყველა სხვადასხვანაირია და იმას უნდა დაუპირისპირო შესაბამისი მოქმედება, რომელიც მოგიტანს წარმატებასთან. ზოგი თulis ხომე რომ აი რაღაცა ბევრი სხვადასხვა იმაში არ გავიბნე და სულ არ დამავიწყდეს და ვერც ერთი ვერ გავაკეთო კარგად, მაგრამ აი თუ ამ შიშით შეხედავ იმას, მაშინ წარმატებას ვერ მიაღწევ, იმიტომ რომ არ არსებობს დიდი მოკრივე, რომელსაც არ აქვს ასე ვთქვათ გეგმა B. უნდა კონდეს რაღაც შენ თავში, რინგზე აზრი აღარ აქვს უკვე იმ გეგმების ფიქს, მაგრამ უნდა კონდეს შესაძლებლობა, რომ სხვანაირად მოიქცე იქაც და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს ძალიან კარგი მწვრთნელების ხელში შენ და ზოგადად ბათუმის კრივის აკადემიის სპორტსმენები ისეთ დონეზე დაიხვეწებით, რომ და ჩანს უკვე შედეგებში ჩანს, რაც თავარია იგივე შარშენდელ საქართველოს ჩემპიონატზე, სხვადასხვა ასაკში სხვადასხვა მოკრივეები სულ მუდამ წარმატებას აღწევენ ხოლმე და სხვადასხვა ტურნირებზეც და მინდა რომ განვითარდეს ეს ყველაფერი, სხვებმაც დაიწყონ, სხვებმაც მოგბაძონ თქვენ კრივის კლუბს, სხვებმაც სადონ გააკეთონ, იმიტომ რომ აგერ ფაქტის ახეზე შედეგები იდება ძალიან დიდი და ძალიან მაგარი. ნიკიტა, არ შეიძლება არ კითხო. მე მაქვს ინფორმაცია, რომ ზოგადად თქვენი კლუბის, თქვენი ოჯახის, მამაშენის პირადად ბატონ ლაშა ბარამიძის ინიციატივით ორგანიზდება ამ შემოდგომით, ეს იქნება შერეული ორთაბრძოლების ტურნირი, ეკლიფსის ფაით ნაით. GFC, ხო. ეს არის მე მგონი მესამე ბრძოლა, ხო? მესამე ივენთი. მეოთხე ივენთი. რომელზეც რა თქმა უნდა ძალიან მაგარი ივენთი იქნება და ჩამოდის ისეთი ლეგენდარული მოკრივე, როგორც არის როი ჯონსი, რომელზეც ჩამოდის ოლიმპიური ჩემპიონი სერიკ საპიევი და ძალიან გამორჩეული ქართველი სპორტსმენები, როგორც მოკრივეები, ისევე სხვადასხვა სპორტის სახეობიდან, იგივე ჩვენი ჰალკი ნახე რომ ვიქნებიო იქა და მოგვიწოდებ და მოდი ამ ღონისძიებაზეც გითხარი 200 სიტყვით და თუნდაც ის როი ჯონსი სამხელა კრივის ლეგენდის ჩამოსვლა საქართველოში ბათუმში რამდენად მნიშვნელოვანია და თუნდაც დამწყები მოკრივეებისთვის, მებრძოლებისთვის ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანი იქნება
რომ საქართველოში ტარდება აი ესეთი ამ დონის ივენთები და საქართველოში ჩამოდიან აი ამ დონის ლეგენდარული სპორტსმენები. ესე დონეზე ჩემი აზრით ხშირად უნდა ჩატარდეს ესეი ტურნირები, რა მნიშვნელოვანია რომ განვითარდეს ჩვენს ქვეყანაში ესეთი სპორტის სახეობა. რამოდენიმე წლით უკარო დაუბრუნდეთ, აი საერთოდ არ იყო არც თუნდაც UFC-ში, ან თუნდაც რავი სხვა სპორტის სახეობაში არ იყო ესეთი ყურადღება და არც ესეთი შედეგები, მაგრამ ეხა რო უყურებ, რავი მე თვითონ მინდება რომ რავი მე შევიცვალო სახეობა, ისეთი კარგი პირობები და ყურადღება და რავი ხალხსაც უყვარს რა ექსპორტის სახეობა. ახლა ნელ-ნელა მინდა რომ კრივსაც უყურონ და ადევნონ თქო. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უბრალოდ აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ რატო ხარ მოკრივე, რატო გადიხარ ინგზე, თუ არ დაინახე სათანადო ყურადღება, პოპულარობა და ის ყველაფერი, რაც ამ ყველაფერს მეორე უკან მოსდევს. მით უმეტეს, რომ კრივიც, ну, ძალიან ტრადიციულია და გასაგებია შერეული საბრძოლო ხელოვნებები ახალი ხილია, მაგრამ კრივის უკან დგას ამხელა ტრადიცია, კრივის უკან დგას ამხელა წარსული ისტორია და რატო არ უნდა იყოს აი ესეთი მაღალი დონის ივენთები, შეჯიბრები, ну, საჭიროა ეს ყველაფერი და ქართულ კომაგსაც უნდა კონდეს საშუალება და თვითონ კომაგების მხრიდანაც უფრო ცოტა მეტი ინტერესიც უნდა წამოვიდეს და რა თქმა უნდა, უნდა ჩვენ შევთავაზოთ უფრო მეტი და მეტი უკეთესი და უკეთესი შოუები, იგივე პროფესიონალურ კრივში, იგივე სამოყვარულო კრივის მაღალი დონის ტურნირები უნდა ჩატარდეს, სხვათაშორის ერთ-ერთი მაღალი დონის ტურნირი დღესაც სტარდება გორში საერთაშორისო გიორგი კანდელაკის სახელობის და აი ესეთ ტურნირები და ზოგადად აი რაც უფრო მეტი ღონისძიება იქნება, რაც უფრო მეტი კარგი ტურნირი იქნება, მეტად წაადგება ქართულ მოკრივეებსაც, მებრძოლებსაც, ცნობადობას და თვითონ საქართველოს სახელიც გავა გარეთ, რომ იმიტომ როი ჯონს გულშემატკივარ მარტო საქართველოსში კი ან თელ მსოფლიოში ყავს და როი ჯონსი რო საქართველოსია, მაგის ანახავად შეიძლება გარშემო სომხეთიდან და თურქეთიდან და სხვა ქვეყნებიდან, აზერბაიჯანიდან და რუსეთიდან და იქიდანაც ჩამოვა ხალხი და ნახავს და ის რო ჩამოდის, ის შენ ქვეყანაში ჩამოს, ამოდროულად საქართველოს სახელია ეგ და საქართველოს პრესტიჟია და მოკლედ აი ესეთი დიდი ამბები უნდა იყოს ძალიან ბევრი და მე მადლობა მინდა ხო ყველა ორგანიზატორის მიმართ, ვინც ესეთ დიდ ღონისძიებებს აკეთებს საქართველოში და დასაფასებელია და უნდა იცოდეს ხალხმა ამის შესახებ. ნიკიტა, მოდი ბოლო კითხვა შენთან რაც მექნება, ეს არის გასაგებია, შენ მოხვედი აქამდე, ხარ საქართველოს ჩემპიონი, გაქვს წარმატებები, იხვეწები ყოველდღიურად, აშკარა გაქვს გეგმები, მიზანი უახლოესი, ну, მსოფლიო ჩემპიონატზე ოქტომბერში მოგიწევს ასპარეზობა. ზოგადად წამოვლოთ, როგორ ხედავ შენ კარიერას, როგორ ხედავ შენ თავს და რას გინდა რომ მიაღწიო. რავი, ჯერჯერობით ეხა უყურებ სოფლიო ჩემპიონატს და რავი, სოფლიო ჩემპიონატის წინ არის სხვა მიზნები, გადავდივარ უფრო უფრო სასახლეში, სადაც იქნება უფრო დიდი კონკურენცია, უფრო დიდი ტურნირები და უფრო სერიოზული მეტოქეები. იქ უფრო სასახლეში ტარდება ხოლმე ოლიმპიადა, რომელიც არის ყველა მოკრების მიზანი და ასევე ჩემიც რა. მინდა რომ იქ შედეგი გავაკეთო. დარწმუნებული ვარ გააკეთებ, ეხლა სხვა ბიჭებთან სულ მაგას ვიძახი ხოლმე, აი თუნდაც თქვენი ასაკის და ამ თქვენზე უფრო უთროსი ასაკის, რომ წელს ლაშა გურულმა რა შედეგიც დადო, უკვე მე მგონი ესეც ერთგვარი სტიმულის მომცემი იქნება თქვენთვის და ღმერთმა ქნას რომ გამოიმეორდეთ იგივე და უფრო უკეთეს შედეგები და სულ მალე ოლიმპიური ჩემპიონიც უნდა გყავდეს, აი ეს მიზანი ბოლომდე უნდა შეასრულოთ და შეასრულებთ კიდეც, დარწმუნებული ვარ. მე მინდა წარმატებები გისურვო კიდევ ერთხელ პირადად შენ. დარწმუნებული ვარ რომ მართლაც აი ჯერა ისეთი კარგი თაობა ხართ, ისეთი პიროვნულადაც ჩამოყალიბებული სპორტსმენები ხართ, ადამიანები ხართ, რომ ბევრი ბევრი რამის მიღწევა შეგიძლიათ და სხვებისთვის სამაგალითო გახდებით. ამიტომ მინდა გისურვო კიდევ ერთხელ პირადად შენ წარმატებები ჩვენს ახალგაზრდულ ნაკრებს და რა თქმა უნდა ბათუმის კრივის აკადემიას, ვისი ერთ-ერთი კომაგი მეც ვარ, იქიდან გამომდინარე რაც მე იქ ჩემი თვალით ნახე და იმ სპორტსმენების შედეგებიდან გამომდინარე რასაც დებენ აი ამ აკადემიის სპორტსმენები. მადლობა დიდი რომ დღეს გამონახეთ, რომ გვეწვიე და გისურვებთ წარმატებებს. მადლობა. ნახვამდის.